ამ ვიდეოში ვითამაშებთ იმ ბრაულერებით, რომელიც ამოგვივა ბოტნიდან. სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებდი, აუცილებლად დაალაიქე და გამოიწერე არხი. მოდი უკვე დავატრიალოთ. მოკლედ მეგობრებო, როგორც დაინახეთ, პირველი ამოვიდა 8-bit-ი. მეგობრებო, დაიწყო პირველი მეჩი და მოდი უკვე გავხსნათ ჩვენი პირველი Power Cube-ი. შემთხვევით არ შემიჩნევია და დუოზე გავსტარტე, არა უშავს. გავხსნათ Power Cube-ები. ეგ არის. უკვე სამი Power Cube გვაქვს. დავინახე მორტისი, გავარტყი, მაგრამ მეორე ტყვია აიცილა. თუ გამომირაშა გამაქრობს. ჩემი ანი გაჩნდება ორ წამში, უკვე ერთ წამში და გაჩნდა. ძალიან. ოპ, აქ ეს რომელი ბრაულერია? შელია მგონი. აქ ვაიმე, ბილი. ვაიმე, ფავრეებს შვებით. აი. რატო მოკლა? საღო? არ მე თქვენ მანამდე ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად მეგობრებო. და შემდეგ აი ხანი ვიდეო არ დამედია ისე. რაღაც ეს ნუ ერთი თვე გავიდა უკვე ზუსტად. ხუთ მეტში დავდე ბოლო ვიდეო და ეხაც 15, ანუ ზუსტად ერთი თვე გავიდა და გამაქრეს. შავს მეგობრებო, 8-bit-ით შესრულებულია, მიუხედავად მეორე ადგილზე გავედით, მაინც. მოკლედ, შემდეგი ბრაულერი არის ედგარი. რა ედგარი? ფენგი. ფენგი მყავს 750-ზე, ამიტომაც უფრო დაბალი შანსი მექნება. მოდი ჩავთავ სოლო შოუდაუნს. მოკლედ დაიწყო და ეს მაპი ძალიან მეზიზღება, აი მაგრად მეზიზღება ეს მაპი რა. მაგასაც ვინმე ამახებს ალბათ. ოხ, იგი წაგვადგინა. მოკლედ, აგე ორი power cube-ი, მაგრამ აქ ლეონია. და მალყოთ ლეონთან. თან ბოტი არ არის. ანუ, აი, წამარტო ყველაფერი უკვე. ეს, აუ, ყველა power cube-ი ამან აიღო, ძმა მე რა დამჭ. ნახე იმენა. ჩამკეტეს აქ. ვახ. აუ, ერთი ავტოემით გავისროლე, მაგრამ. ფუ რა, მოკლედ აზრი არა აქვს ფენგი თამაშს ამ მაპზე მით უმეტეს მეზიზღება ეს მაპი და მოდი გადავიდეთ შემდეგ ბრაულერზე. მოკლედ შემდეგი ბრაულერი არის ბული. და მოდი შევალ ბრაულ ბოლზე. დაიწყო ბული შევედი ბრაულ ბოლზე, რადგან იმ შოუდაუნზე მით უმეტეს იმ მაპზე აზრი არა აქვს და აქ რაღაც გვაგებია მოდის. აუ, კანხი ეს მაინც დრაკო არის ხო? გაჯეტი გავააქტიუროთ და ვუკალი. მაგრამ გრომი. ნერვებს ეს ბრაულერი სანამ. ესენი მაინც რეებს აკეთებენ. ძალიან ცუდი. ოპა, დავი შანსი. საღოლ ძმა, საღოლ, საღოლ, დავაი. კარგა ბიჭო მაინც მოკლა დრაკომ. აქ ჯეკი რაღაცა მაინც გააკეთა. შეიდი არ ვიცი რეებს აკეთებს ვაფშე. აუ ბიჭო ვინი რა. და აქ რა უნდა ვქნა ბიჭო, პროსტა არ ვიცი რა. შანსი მაქვს, შანსი მაქვს, შანსი მაქვს. იმედია გამოვიყენებ. არა შენი ოპა, გაიტანა ჩემი იანმა საღოლ. მოკლედ უკვე 10 წამია დარჩენილი და წესით მოვიგებთ ამ ხელს. და მოვიგეთ. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი ბრაულერი არის პეგი. მეზიზღება ეს ბრაულერი. ანუ არ მომწონს რა. და აქ მოგების, რავი, შანსი არ მაქვს. იმიტომ რომ პენი, როგორც გითხარით, პენი მეზიზღება. შორ ბრაულერებიდან პენი მეზიზღება ყველაზე მეტად. არა, პენი, სპორტული ბრალვლებიდან პენი არ ყველაზე მეტად ეს არ მეზიზღება ეხა რაც მახსენდება, მაგრამ ხო რა, არ მომწონს საერთოდ პენი. და აქ ძალიან კაი შანსი მაქვს, რომ მაქსიმ ვუკლა. ვაიმე, აიცილა. ვა, კიდე აიცილა, კიდე აიცილა, ბიჭო! აუ იმე. აქვემდე ელ პრიმო, კი არ და მარჯვნივ რა ის ქვემოთ. კაროჩე აქ ლილი მოკლა. მაქსი, აუ მეზიზღე. ვა! შენი ვუკალი ბიჭო. არა ძმა, ეს ვიღაცა ვინ იყო ანაირი ბიჭო კიტით იყო ძმა და დამახტა, მაგრამ რანაირად მოვკალი აზრი არ მაქვს. ესე ეგ არის აქ არავინ იყო. აუ გლოუ ვერდი დავაი. აი ამას დავუსვამ. აუ დაახვია აქ. რად მე დავნალები ვაფშე აბა თქვენ იფაითეთ ძმა რამდენიც გინდათ. მე მეორეზე მაინც გავიდე რომ შევასრულო. თიმერობენ. და მოკლედ ბოლო ბრაულერი არის ბიბი. ვიდე. ბიჭო, ის ამათაც გრუმი ყავთ. აა! ყველას გრუმი, როგორ ყავთ გრუმი? მოკვდი. ოპა. ფუშ. ავიდა და გავიტანე? არა ბიჭო! ეს. ანუ ბურთი ისვა ბოლო წამს მოკლეს რა. და აქ ეს ბიბიც მოკვდა. ვა. ბუმ, ბუმ, ეგა. მოკალით, მგონი მე არ მომიკლიონ, ჰა? არ ვიცი ამათ რა უნდათ, მაგრამ ტრიკშოტი რო ვცადო ე. ვაფშე იმენა. დავაი ტრანკ შენ მაინც გაიტანე. დაღუპ. ამასობაში უკვე 1-0-ია და კარგი ვიდეოც გამოდის. ოპ, ოპ, ამათ, ვახ, ფუ რა გავაკეთე და მაგრამ არა უშავს. წავიღოთ ბურთი და გავიტანოთ ტრიკშოტი. აუ. ეგა. მოკლედ, თუ ვიდეო მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ფენგის გარდა ყველა ბრაულერით მოვიგე თითქმის. და მომავალ ვიდეომდე..